სოციალურ ქსელში გარემოსთვის ზიანის მიყენების სავარაუდო დანაშაულის სამსახველი ვიდეო ვრცელდება. კადრებში ჩანს, რომ სოფელ გლდანში მარადმწვანე ხეები გახვრეტილია და მასზე დიზელით სავსე ქილებია მიმაგრებული. ამ ქმედების სავარაუდო მიზანი ხეების გახმობა, შემდეგ კი ამ ტერიტორიაზე რაიმე მაგალითად მშენებლობის გამართვა და რაიმე ასეთი ტიპის პროექტისთვის გამოყენება. ამ ფაქტით მუნიციპალური მერია მხოლოდ მას შემდეგ დაინტერესდა, რაც ვიდეო Facebook გვერდმა ჩემი ქალაქი მკლავს გაავრცელა. ამ დრომდე უცნობია, ვის ეკუთვნის ტერიტორია და დააკავეს თუ არა ვინმე სისხლის სამართლის ამ დანაშაულზე. ემხელა ნაძვებზე ესე დამაგრებული არის ესე ბოთლები, ჩიგნით. აი ესე ამას უკვე ჩასული აქვს შიგნით, თებული სუპელას. აქაც ეგრე არის გაკეთებული, რომ გახმეს ეს ნაძვები. ეს გააკეთა. აქაც ამ ნაძვზეც იგივეა. ნახე, წეღარი ნახე სხვათა შორის კი და. აქ თუ იყო ეგ არის სადაც? აქ თუ იყო ეგ დანის ჯგუფში იყო და იქ ნახე. გასახმობად იყო განწირული ეს ხელი. ხო, ნახე. არაფერი არ დაგინახა. არა. აქ არცად არ არის შუბოდა. და ისე სახელმწიფო ტერიტორია თუ კერძო ვინმეს ეკუთვნის? ისეთი სულელი როგორ იყო, რომ სურათები გადაეღოთ ისე. ხო, რა დატოვა ეს მტკიცება, ეს რა ვთქვა, და სისხლის სამართლის დანაშაულია წესით. ძალიან სულელი ვიღაცა ყოფილა. ნუ ნახეთ ვიდეოში, ასე რომ ვთქვა. და ჯგუფი გამოვედით ადგილზე. შესაბამისად აღვწერეთ მწვანე ნარგავები, სადაც ქონდა ზემოქმედების კვალი, ზოგი გახვრეტილია, ზოგი გახვრეტილთან ერთად ჩასხმული აქვს რაღაც გაურკვეველი სითხე. შესაბამისად აღვწერეთ დიამეტრი, ხის ზახეობა, ჯიში და გავაგზავნოთ გარემოსდაცვის საქალაქო სამსახურში ზიანის დადგენის მიზნით. თქვენ ხალხი თუ გამოკითხეთ, აი მაგალითად ვინმე სხვა დაუნახავს, ვინც იყო, თუ მხოლოდ ამის აღწერა გევალ. ეხლა მოვედი და აღვწერეთ და ტერიტორიაზე რომ დამხვედრო და ვინმე პირი აუცილებლად გამოვკითხავდი, მაგრამ სამწუხაროდ ტერიტორიაზე არავინ არ დამხვდა.